ნატოს გენერალური მდივნის მოადგილის თანაშემწე ჯეიმს საპატურაი ბათუმში ქვეყნის პირველ პირებს შეხვდა პრეზიდენტთან, პრემიერ-მინისტრთან და მთავრობის წევრებთან. შეხვედრების განსახილველი მთავარი თემები რუსული აგრესია რეგიონის უსაფრთხოების საკითხები და ნატოს მომავალი სამიტისთვის მზადება იყო. ჯეიმს საპატურაი ოფიციალურ შეხვედრებს საქართველოს თავდაცვისა და უსაფრთხოების კონფერენციის ფარგლებში მართავს. ჩვენ დეტალურად განვიხილეთ თანამშრომლობის ყველა სფერო. შევეხეთ რეფორმებს და უნდა აღვნიშნო, რომ საქართველო ფუნდამენტური თავდაცვის რეფორმა გაატარა. ეს დიდი წარმატებაა. ვისაუბრეთ ნატო საქართველოს თანამშრომლობაზე, რომლის ძირითადი პაკეტიც მოიცავს წვრთნებს და შავ ზღვაში სამომავლო თანამშრომლობას. ასე რომ ბევრი რამ ხდება და როგორც ყოველთვის ვამბობ ხოლმე, მეტი ნატო საქართველოში და მეტი საქართველო ნატოში, რაც საქართველოში ყოველი ვიზიტის შემდეგ უფრო და უფრო რეალური ხდება. ჩვენ ხონდა კომპლექსური განხილვა, როგორც საქართველოში მიმდინარე რეფორმების, კონკრეტულად იმ პრაქტიკული ინსტრუმენტების, რომელსაც ჩვენ ვფლობთ ნატოში ინტეგრაციის გზაზე მათი განხორციელების კუთხით.